იყიდება BMW X3 2021 წლიანი M პაკეტი. რამოდენიმე წუთით ჩამოსულია პორტიდან, დაზიანება არის უკანა მხარეს, მარცხენა ფრთა არის გაფუჭებული, საბარგულია გაფუჭებული, ბამპერია გაფუჭებული, მაგრამ ბევრი დეტალი არის აღდგენადი. გამშვები არ არის გაფუჭებული, მარჯვენა მხარეს არ ჭირს არაფერი, უბრალოდ არის დასვრილი. ქარხნული M პაკეტი, airbag გაუხსნელი ავტომობილი, შავი ჭერი, პანორამა, ეს გამოიყურება, დისპლეი არის ციფრული, მონიტორი. ეს უკანა მხარეს ნაწილები მოყვება, ზაზორი არ არის დარღვეული, საბარგული იღება ჩვეულებრივად და იკეტება, ნაწილები დევს ავტომობილში. ავტომობილი არის უკანა წამყვანი, საბურავები ძალიან კარგ მდგომარეობაშია, ოთხივე. მთლიანად შავი ავტომობილი, შადოლაინები, ფარებიც ჩაშავებულია, დისკებიც შავია, ვიზუალურად ძალიან ლამაზია. ძრავი 2-დან 2, სუფთად გამოიყურება. ავტომობილის ფასი არის 23 500 დოლარი, რა თქმა უნდა. რაღაცას დაველაპარაკებთ, ასევე შეგვიძლიათ გაკეთებული ჩავაბაროთ, თუ ვინმე დაინტერესდება, ავიღებთ მაგ პასუხისმგებლობას, შეღება სამღებრო სათურნიკე არ არის პრობლემა. დანარჩენი დაგვიკავშირდით, ყველა დეტალზე გავიბრუნდით და ვფიქრობ, რომ მოვრიგდებით. მაი ავტოზე ავტომობილის ფასებსაც გადახედეთ.